საქველმოქმედო ფონდ ატუს ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქია სოფელ ნარაზენში ეკლესიის სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების უფლებას არ აძლევს. ატუმ ეკლესიის სამშენებლო სამუშაოები ერთი კვირის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც საპატრიარქოსგან ჯგუფმა ქართულ წერილი სამუშაოების დასრულების თაობაზე მიიღო. ვნახავდი, რომ ნარაზენის ტაძრის სამშენებლოში იყო კორექტურა შესატანი გუმბათთან დაკავშირებით, ხოლო მშენებლები, როგორც ჩვენ გადმოგვცეს, ძალიან ჩქარობენ, ცდილობენ, რომ რაღაც თითნებურად დააჩქარონ, დაამთავრონ ეს ტაძარი.